მოგესალმებით მეგობრებო, დღეს განვიხილავთ მეორე მარშრუტს. ცოტათი ქვემოდან გვიწევს დაწყება, იმიტომ რომ საგამოცდო პროცესი მიმდინარეობს და ხელი რო არ შევუშალოთ, გვერდზე ვეღარ გავაჩერებთ მანქანას. გაითვალისწინეთ, რომ აი ახლა აქ ბიჭები რო არიან, მაქედან მარცხენა ციმციმით უნდა გამოხვიდეთ, შემდეგ ჩართავთ მარჯვენა ციმციმას, წრიულზე ვინც იქნება, ყველას უნდა დაუთმოთ და ჩამოვყობით მარჯვენა მხარეს ზოლს. ეხლა აქედანვე დავინახე, რომ წინ მარჯვენა ზოლი დაბრკოლებულია, შევამოწმე სარკე, დავინახე, რომ არავინ არ მოდის, ჩავრთე მარცხენა ციმციმა და დავიკავე მარცხენა ზოლი. ნუ რა თქმა უნდა, ციმციმის ჩართვის შემდეგაც უკვე მეორედ შევამოწმე სარკე. ამ შემთხვევაში ეხლა ცოტათი შეზღუდულია მოძრაობა. ტორმუზით მოვდივარ, იმიტომ რომ დაღმართი არის და არ გადავაჭარბო სიჩქარეს. 35-ით მოძრაობ, იმიტომ რომ წინ შეზღუდვა მაქვს. ხა მოდი ოდნავ კიდევ შევანელებ, ამ მანქანას გავატარებ, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, სხვა გზა არ იყო, სხვა შემთხვევაში აუცილებლად ჩამიჭრიდა და ჩავიჭრებოდი გამოცდაზე. ეხა უკვე მე აქედან დამიძახებს, რომ 500 მეტრში მოვუხვიეთ მარჯვნივო. ცოტათი წინ დავაკვირდები, დავინახე, რომ ქვეითები მოდიან და არ გადავალ ჯერჯერობით, ამათ როცა გავწდები, მეთქვის, რომ 300 მეტრში მოვუხვიე მარჯვნივ, ჩავრთავ მარჯვენა ციმციმას, მარჯვენა სარკეს შევამოწმებ და ნელ-ნელა ვეცდები, რომ მარჯვენა ზოლში გადმოვიწვიო. ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ვერ მოვახერხე, იმიტომ რომ დაბრკოლებას ვხედავ. შევანელე მარჯვენა ციმციმას ჩართულ სტოვებ და ვიტყვი, რომ ამ მანქანებს როცა გავწდები, დავიკავებ მარჯვენა ზოლს, ხო? იმიტომ რომ შეზღუდვა მომწეს. ეხა ქვეითებთან ოდნავ კიდე შევანელე, რომ მაქსიმალურად ფრთხილად გავუარო, ჩავიხედე მარჯვენა სარკეში და გადმოვედი მარჯვენა ზოლში. ციმციმას აღარ გავთიშავ, იმიტომ რომ დამიძახებს, რომ მალე მოვუხვიეთ მარჯვნივ. ოდნავ წინ გადმოვიწევი მარცხენა მხარეს, გავიხედები კარგად, ხედავ, რომ არავინ არ მოდის, ჩემ ზოლში ფიზიკურად ვერავინ ვერ შემოვა, მაგრამ მაინც ყურადღება უნდა მივაქციო, ჩავრთე მარცხენა ციმციმა, დავიწყე აჩქარება და გადმოვედი ნელ-ნელა, ეხლა ოდნავ გავატარებ, გადმოვდივარ ნელ-ნელა მარცხენა ზოლში, ანუ ცენტრალურ გზას შევვერდი, მაგისტრალთან გათანაბრებულია ეს გზა. შემოსახვევში ჩვენ დავინახეთ, რომ 70-იანი იყო ნიშანი, ამიტომ 60-65-ით გავაგრძელებთ მოძრაობას. რაც თავარია, ზოლის კონტროლი და სიჩქარის კონტროლი არ დაგავიწყდეთ ამ გზაზე, როდესაც იქნებით. ეს გზა, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად ყველა 8 მარშრუტში არის, უბრალოდ ორი განსხვავებული ადგილი გვაქვს. ეხლა სადაც ჩავუხვევთ მარცხენა მხარეს და აქედან დაგვიძახებს, რომ 500 მეტრში მოვუხვიეთ მარცხნივო და მეორე უკვე თბილისის ქუჩაზე, რომელიც ჩადის, ანუ პირველ მარშრუტში თბილისის ქუჩაზე ჩავდივართ მაგალითად და ეხა მეორე მარშრუტზე გვიწევს, რომ აქ ჩავუხვევთ სასტუმროს ჩასახვევთან მარცხენა მხარეს. 300 მეტრში მოვუხვე მარცხნივ დამიძახა, მერე მეთქვის, რომ მალე მოვუხვე მარცხნივ, ჩავრთავ მარცხენა ციმციმას, მარჯვენა მხარეს პირდაპირ და მარცხნივო მიხატია. ამიტომ ნიშანია დადგმული, შევანელებ, აქ გავჩერდები ეხლა მე, დაველოდები, ეს მანქანები ჩემს წინინებიც არიან, როდის გაივლიან, ასევე წინიდან მომავალ მანქანებს უნდა დაუთმო. გაითვალისწინეთ, რომ საჭი აქ მოხოვლე არ დატოვოს, სწორად გეჭიროთ, სანამ უშუალოდ მოხვას არ დაიწყებთ. ეხლა წინიდან უკვე შორს არის მანქანა, ნელ-ნელა შემილია, რომ მოხვევა დავიწყო, ისიც გაითვალისწინეთ, რომ ორი ზოლი გვაქვს, ორი ზოლით ჩავდივართ და აუცილებელია, რომ მარცხენა ზოლში ჩამოვიდეთ, 40-ია მაქსიმალური სიჩქარე, ამიტომ 35-დან 40-მდე სიჩქარით ვიმოძრავებ. მარცხენა ზოლი მიკავია, ჯერჯერობით წინ დაბრკოლებას ვხედავ. ამ დაბრკოლებებს, როდესაც გავწდები, ვეცდები, რომ მე მარჯვენა ზოლი დავიკავო, ოდნავ შევანელებ, იმიტომ რომ ეს მანქანა შეზღუდვას მომცემს. თუ საჭირო გახდება, ბოლომდე გავაჩერებ, სხვა გზა არ არის ფიზიკურად. წავიდე და მეც გავაგრძელებ მოძრაობას. ეხა უკვე მე ჩავთავ მარჯვენა ციმციმას, მარჯვენა სარკეში ჩავიხედები და დავიწყებ მარჯვენა ზოლში გადმოსვლას. ეხა ოდნავ შევანელებ, რომ ქვეითმა გაასრულოს მოძრაობა და გავაგრძელებ მოძრაობას პირდაპირ. მაქსიმალურად ფრთხილად გავივლი, აქ ეხა პატარა უსწორმასწორობა შეგვხვდა, ნელ-ნელა ისევ მოუმადებს სიჩქარეს, 30-დან 40-მდე ვიმოძრავ. ისევ შევანელებ, ზედმეტად დაზიანებულია ეს გზა, ამიტომ რადგან უკვე ვიცი, რომ გზა დაზიანებულია, ჩავთავ მარცხენა ციმციმას, ჩავიხედები მარცხენა სარკეში და გადმოვალ მარცხენა ზოლში. 4-ვე საბურავით ზოლში, როდესაც შემოვალ, გავთიშავ ციმციმას. დაველოდები ეხა ამ მანქანას, რომ დაასრულოს მოხვევა და გავაგრძელებ მოძრაობას პირდაპირ. შემდეგ დამიძახებს, რომ 500 მეტრში წრიულ მოძრაობაზე იმოძრავეთ მარჯვნივ.
და მერე ვაგრძელებთ მოძრაობას პირდაპირ. ხა ვხედავ, რომ მარჯვენა ზოლი დაბრკოლებულია, შესაბამისად ჯერჯერობით აზრი არ აქვს მარჯვენა ზოლში გადასვლას, რადგან ისევ მარცხნივად მოსვლა მომიწევს. როდესაც დავინახავ, რომ მარჯვენა ზოლი თავისუფალი იქნება, გადავალ და მარჯვენა ზოლს დავიკავებ. შევანელებ, ქვეითთა გადასასვლელის ნიშანი მაქვს, თვითონ ზებრა არ ჩანს კარგად, მაგრამ ნიშანი უკვე ნიშნავს, რომ გადასასვლელიც გვაქვს, ხო? დაასრულეს გადასვლა, გადავიდნენ ჩემი ზოლიდან და გავაგრძელებ მოძრაობას. რაც თავარია საჭე ორი ხელით გეჭიროთ, ჯერჯერობით ისევ ხედავ, რომ მარჯვენა მხარეს ზოლს ვერ დავიკავებ, ამიტომ 300 მეტრში დამიძახა და ფიზიკურად ვერ ვახერხებ მარჯვნივ გადასვლას, ოდნავ შევანელე. ჩავრთავ ახლა მარჯვენა ციმციმას იმისთვის, რომ მარჯვენა მხარეს ზოლი დავიკავო, ჩავიხედე მარჯვენა სარკეში და როგორც კი ზოლი გამითავისუფლდა, გადმოვედი მარჯვენა ზოლში. ციმციმას ჩართულს ტოვებ, იმიტომ რომ მალე მოუხვე მარჯვნივ დამიძახებს. წრიული მოძრაობა იმოძრავეთ მარჯვნივ იტყვის. ოდნავ წინ მივიწიე, გავაჩერე მანქანა, ქვეითებს ველოდები. როდესაც ბოლო ქვეითი დატოვებს ზებრას ან ჩვენს ზოლს, მაგ შემთხვევაში გავაგრძელებთ მოძრაობას. ახლა ამ ბიჭის შემდეგ არავინ აღარ ჩანს, ამიტომ როდესაც ფეხს ადგავს, ტორმუს გავუშვებ ფეხს და გავაგრძელებ მოძრაობას. ოდნავ მარცხნიდან მოუხვევ მარჯვნივ, იმიტომ რომ ნაპირზე არ შევიდე, კედელს რო არ დავეჯახო, შევანელე, დათმობის ვალდებულება მაქვს, წინ გადმოვიწიე, მარცხენა ციმციმით უნდა შევუერთდეთ აქ გზას. ჩავერთე მარცხენაზე ციმციმა, კიდევ ერთხელ შევამოწმე და შემოვდივარ მარჯვენა ზოლში. ზოლში შემოსვლის შემდეგ გავთიშავ ციმციმას, ხო ხედავ ისევ და ისევ ქვეითები არიან, შევანელებ მანქანას და გავჩერდები ბოლომდე. როდესაც ისევ ბოლო ქვეითი გადავა გზიდან და ზებრას დატოვებს, გავაგრძელებ მოძრაობას. ეხა უკვე ქვეითი სხვა მიმართულებით წავიდა, ამიტომ ნელ-ნელა დავიწყებ მოძრაობას, როდესაც დაასრულა, გავაგრძელებ მოძრაობას პირდაპირ. ცოტა ხანში ეხლა მე ჩავრთავ მარცხენა ციმციმას, მანქანა მომყვება ამჯერად შუა ზოლში და დავიკავებ შუა ზოლს, იმიტომ რომ მარჯვენა სამზოლიანში უმჯობესია ვიმოძრაოთ შუა ზოლში. ჩავრთავ მარცხენა ციმციმას და გადმოვალ მარცხენა ზოლში. უпростоრად შუაში. სულ ცოტათი ვიბნევი ხოლმე ამ სიტუაციაში. ეხა ოდნავ შევანელე. შუქნიშანზე წითელი ინთება და დისტანციის დაცვით გავაჩერებ წინ მყოფ მანქანასთან. საბურავები თვალთახედვით როგორც კი ოდნავ ჩამემალება, მაქსიმუმ რამდენიმე სანტიმეტრით, ასე ვთქვათ, აი ესე წინ მივიწიოთ და გავაჩეროთ მანქანა. ოღონდ უკვე გაჩერებულ მანქანას აღარ დავძრავთ. გაჩერების მომენტში ვიგულისხმე როგორ უნდა გავაკეთოთ, თვალთახედვიდან ჩამემალება, ცოტათი წინ და გავჩერდები. სანამ მწვანე არ აინთება, იქამდე არ მივდივარ, ჩემს წინ მყოფმა მანქანამ მანამდე დაძრა. მწვანე აინთო და ნელ-ნელა გავაგრძელებ მოძრაობას პირდაპირ. ამ გზაზე 50 გვაქვს მაქსიმალური სიჩქარე. 40-45-ით უნდა ვიმოძრაოთ. სარკეებს პერიოდულად ვამოწმებ, რომ ვხედავდე რა სიტუაციაში ვიმყოფები, ჩემს უკან რა ხდება, მარჯვნივ, მარცხნივ, ასე ვთქვათ, შევხედავ და დავინახავ რა სიტუაცია მაქვს. ეხლა ქვეითს ვხედავ, შევანელებ, ზებრასთან არ დგას და არ გადმოვა, სავარაუდოდ მარშრუტკას ელოდება და გავაგრძელებ მოძრაობას პირდაპირ. ეხლა მიწევს, რომ ისევ და ისევ ტორმუზით მოვიდე, იმიტომ რომ სანამ ესენი გააგრძელებენ მოძრაობას, შეიძლება გაჩერებაც კი მომიწიოს. მოძრაობ პირდაპირ, შუა ზოლიდან შევდივარ წინ მარჯვენა ზოლში, უკვე ორი ზოლი გვაქვს, მარცხენა სარკეში ავამოწმე, ამ ქვეითს არ დავუთმე, იმიტომ რომ შუქნიშანზე მწვანე მინთია. მარჯვენა ზოლში გავაგრძელებ მოძრაობას, თუ დაბრკოლება შემთხვევა, მაგ დროს უკვე მე შევეცდები, რომ მარცხენა ზოლი დავიკავო, აი დაბრკოლებაც გამოჩნდა. ჩავრთე მარცხენა ციმციმა, ველოდები ჩემს უკან მყოფ მანქანებს, გათავისუფლდა მოძრაობა, გადმოვედი მარცხენა ზოლში და გავაგრძელე მოძრაობა პირდაპირ. როგორც კი დავინახავ, რომ ჩემს წინ მყოფი მანქანები ტორმუს აწვევიან და უკან წითელი შუქები მინთებს, აუცილებლად მეც ტორმუს მივაშველებ მანქანას. აი ისევ, როგორც კი დავინახავ, იმიტომ რომ მერე მათზე სწრაფად თუ ვიმოძრავე, მძიმე ტორმუზი შეიძლება დამჭირდეს, ამიტომ თავს დავისხევ, ხო? აი ძალიან მსუბუქად მოვედით და გავაჩერეთ მანქანა.
რაც თავარია, საჭესთან ხელები უნდა გქონდეს, მოხრილ მდგომარეობაში არ იყოს გაჭიმული, ან ოდნავ მოხრილი არ იყოს, ხო? უნდა გქონდეს ისე, რომ თავისუფლად შევძლოთ საჭეს თლიანად ცალი ხელით ვეხებოდეთ, ორივე ხელით, ხო? იმიტომ რომ ყოფილა შემთხვევა, როდესაც შორს ყოფილან ოდნავ გქონდათ ხელი მოხრილი და ბოლომდე უკვე ვეღარ წვდები კარგად. შუქნიშანზე მწვანე მინთია და გავაგრძელებ მოძრაობას ისევ და ისევ 40-55-ით. ამ შემთხვევაში ხა 35-ით მივდივარ და მოძრაობას მივყვები, ხო? ქვეითა გადასასვლელია შუქნიშანზე წითელიანთია, შენელებას დავიწყებ, იმიტომ რომ გავითვალისწინო ის მანქანა სადამდე მივა, წინ თუ ჩემი ადგილი არ იქნება, რომ დავეტიო, მაგ შემთხვევაში უკვე მე აღარ წავალ, ხო? ხა ვხედავ, რომ მარცხენა მხრიდანაც მოდის ერთი ქვეითი, რადგან გაჩერებული ვარ, უკვე დავუთმობ. როდესაც ჩემ ზოლს დატოვებს, გავაგრძელებ მოძრაობას, აგერ მადლობაც კი გადაგვიხადა. ორი ზოლი გვაქვს, საიდანაც გავაგრძელებთ მოძრაობას, ეხლა ციმციმი დაიწყო შუქნიშანმა და შევაპარებ ისევ ტორმუსს, რომ ყვითელზე მომიწევდა გასვლა ტორმუზი რო არ გამომეყენებინა. გადმოვიწევი ცოტათი წინ, იმიტომ რომ მიყუდებული როდესაც ვარ, ვერ ვხედავ ვერსად შუქნიშანს, მარცხენა მხარეს ნიშანი მეფარება, მარჯვენა მხარეს შუაში ჩემი დამხმარე სარკე. ამიტომ წინ გადმოვიწევი და დავაკვირდები შუქნიშანს. ხედავ, რომ ჯერჯერობით 10 წამია დარჩენილი. გამოვხედავ ზებრას, გავხედავ, არავინ არ არის, სარკეში ჩავიხედე, რამდენიმე მანქანა მიდგას, ისევ შუქნიშანზე გადავერთვები, 3 წამი, 2 წამი, 2 წამზე კიდევ ერთხელ გავხედე, გამოვხედე, შევხედე, მწვანე აინთო და გავაგრძელე მოძრაობა. აქედან უკვე დამიძახებს, რომ რაღაც მომაკვეთში, რომ 500 მეტრში წრიულ მოძრაობაზე იმოძრავეთ მარცხნივ და მარცხნივ უკვე მიმართულებით. ანუ მარცხენა ზოლში მომიწია შემოსვლა და რადგან უკვე მარცხენა მიმართულება მომცა, დავრჩები მარცხენა ზოლში, არ გადავალ შუაში, შევანელებ, ბავშვს ხედავ, სავარაუდოდ აი ვხედავ, რომ არ მოდის და გავაგრძელებ მოძრაობას იქვე ადგილზე აქანავებს ბავშვს სკამით. მალე მოვუხვე წრიულ მოძრაობაზე, მარცხნივ და მარცხნივ დამიძახებს. ჩავრთე მარცხენა ციმციმა ოდნავ მარჯვნივ მოვიწიე და პირველივე მარცხენა ზოლში, წრიულის პირველივე მარცხენა ზოლში შევდივარ. მოვდივარ, გავაჩერებ მანქანას, ციმციმა გაითიშა, გაჩერება არ დამჭირდა, იმიტომ რომ მანქანები არ მოძრაობენ. და ისევ ციმციმა რადგან გაიდიშა, ჩავრთავ მარცხენა ციმციმას და გავაგრძელებ მოძრაობას. იგივე სიტუაცია, შევდივარ მარცხენა ზოლში, შევანელე ოდნავ, ხმარჯვენა სარკეში ჩავიხედები, არავინ არ მოდის და ვეცდები, რომ ნელ-ნელა მე მარჯვენა ზოლი დავიკავო. ოდნავ შენელება მომიწია, იმიტომ რომ მარშრუტკა გაჩერებული იყო და დაძვრა დაიწყო და ასე ვთქვათ, დავაცადე მოძრაობა. აჩქარების სიტუაციაში ისეთი რამე მოხდება, რომ აი თვითონ არ დამაცდის და მე ჩავიჭრებით გამოცდაზე, ხო? 10 წამი გვაქვს დარჩენილი, ნელა მოძრაობთ, მაგრამ ამ შუქნიშანზე ესეთი მოძრაობით გავივლით. შუა ზოლიდან ვაგრძელებთ მოძრაობას პირდაპირ და მარჯვენა ზოლში შევდივართ. ოდნავ მარჯვნივ გადმოვწევ ხა საჭეს, რომ საპირისპირო ზოლის მხარეს, ანუ საპირისპირო კი არა, ჩემ მარცხენა ზოლში ესე ვთქვათ არ შევიდე. შევანელე მარცხნივ მარჯვნივ გავიხედე და გავაგრძელე მოძრაობა. ხა გაჩერება მიწევს აქ, რასაც ვამბობდი, რუსთავში ბასლაინები არ გვაქვს, ამიტომ არის მანძილი დატოვებული, სადაც ასე ვთქვათ გაჩერება თუ მომიწია, ზოლსა და ავტობუსის გაჩერებას შორის მაქვს მანძილი, სადაც შემიძლია რომ გავაჩერო მანქანა. დაველოდები ახლა როდის დაიწყებენ მოძრაობას და მოძრაობთ პირდაპირ. რადგან აქ უკვე დავატრიალეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ პირდაპირ უნდა გავაგრძელოთ მოძრაობა, სანამ შემდეგ მიმართულებას არ მოგცემს. მწვანე მინთია ქვეითებს არ უთმობთ. მწვანეზე ქვეითს მხოლოდ იმ შემთხვევაში დაუთმობთ, თუ მაგალითად საჯვარედინზე მოუხვიეთ მარცხნივ, იმიტომ რომ ან მარჯვნივ, ხო, მოხვევის შემდეგ იქ დაგხვდება, ესე ვთქვათ, ქვეითსაც მწვანე იქნება. ანუ ჩვენ ხაზზე იქნება წითელი, მაგრამ რა თქმა უნდა გავაგრძელოთ მოძრაობა, იმიტომ რომ ჩვენ გავიარეთ ჩვენს მწვანეს შუქნიშანზე. ოდნავ შევანელე, არ ვიცი რა სიტუაცია, ქვეითის დათმობა მოგვიწია. რასაც ვამბობდი, რომ ჩვენს წინ თუ მანქანა მიდის და ესე ვთქვათ, იცავს წესებს, მაშინ ეს ძალიან კარგია. აი თუ დაარღვევს, ხო, მაგ შემთხვევაში არ მიხვეთ, ხო, არ ენდოთ, იმიტომ რომ ჩვენც ასე ვთქვათ, შეცდომაში შეგვიყვანენ. ეხა ოდნავ ტორმუსს აუშვებ ფეხს, წინ მივიწევი, ქვეითებმა დაასრულეს გზაზე გადასვლა და გავაგრძელებ მოძრაობას პირდაპირ.
აქ უკვე ისევ ქვეითთა გადასასვლელი, მარცხნივ მარჯვნივ გავიხედე, არავინ არ მოძრაობს და გავაგრძელე მოძრაობა პირდაპირ. მარჯვენა ზოლი მიკავია, წითელი ინთება შუქ ნიშანზე, შევანელებ. ჩემს წინაც მანქანები, ესე ვთქვათ, უკვე მზად არიან, რომ გააჩერონ. მათ უკან დისტანციის დაცვით, რა თქმა უნდა, გავჩერდები. აინთო მწვანე და გავაგრძელებ მოძრაობას. მარჯვენა ზოლიდან ვაგრძელებ პირდაპირ მოძრაობას, შუა ზოლში ოდნავ მარჯვნივ მომიწია მოწევა და გავაგრძელებ შუა ზოლში 40-55-ით მოძრაობას. დაიმახსოვრეთ, ხო? 40-55, იმიტომ რომ მაქსიმალური სიჩქარე გვაქვს 50. ქვეითთა გადასასვლელზე ქვეითები არიან, ამიტომ გავაჩერებ. დავუთმობ, როდესაც ორივე გამწდა, დავინახე, რომ მეტი არავინ არ მოდის და გავაგრძელებ მოძრაობას. ხო, სამ ზოლიანში არ დაიკავოთ მარცხენა ზოლი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მარცხენა ზოლში გვაიძულებს გზა, რომ მხოლოდ და მხოლოდ მარცხნივ წავიდეთ და მოვაბრუნოთ მანქანა. ამიტომ შუა ზოლში გავაგრძელებთ მოძრაობას. შუქნიშანმა ციმციმი დაიწყო, ტორმუზის გამოყენებით მე ახლა შევანელებ მანქანას და გადმოვიწევი ოდნავ მარცხენა ნაპირას, იმიტომ რომ ხედავ, რომ სასწრაფოს მანქანა მოდის და თუ რამეა ჩემ გვერდზე ჩაიაროს. ისევ წინ გადმოვიწიე, შუქნიშანი რომ დავინახო, წამზომი არ აქვს, ამიტომ რასაც ხედავ ზედა მხარეს, ველოდები, რომ აინთოს მწვანე მაშუქი სიგნალი. გავიხედებ ზებრას გამოვხედავ, არავინ არ მოძრაობს და დავიწყეთ მოძრაობა. აი ეს ის ადგილია, რასაც ვამბობდი, მარცხენა მხარეს მხოლოდ და მხოლოდ მობრუნებას ან მარცხნივ წასვლას გვაიძულებს. ამ შემთხვევაში მარცხნივ ვერ წავალთ, მხოლოდ მოსაბრუნებელი იყო, ჩვენ მივდივართ პირდაპირ. ქვეითთა გადასასვლელი გაზის ფეხით. გაზზე ფეხის აშვებით შევანელე მანქანა, გამოვიხედე არავინ არ არის და გავაგრძელე მოძრაობა. წრიული მოძრაობა იმოძრავეთ პირდაპირ დაგვიძახებს. მარცხნიდან ახლა ქვეითი მოდის. კუნძულის შუაში არის, ასე ვთქვათ, უკვე შემოსული და მიწევს, რომ დავუთმო. როდესაც დატოვებს ჩემ ზოლს, გავაგრძელებ მოძრაობას. ხედავ, რომ მარჯვნიდან კიდევ ორი ადამიანი მოდის, ამიტომ არ დავძრავ მანქანას. ეხლა მარცხნივ მარშრუტკა ამომიდგა, ვერ ვხედავ, ცოტათი წინ გადმოვიწევი, რომ ქვეითები დავინახო, ხო? დატოვებენ ესენი ჩემ ზოლს და გავაგრძელებ მოძრაობას, იმიტომ რომ მარცხნივ ხედავ, რომ არავინ არ მოდის. წრიული მოძრაობა პირდაპირ დაგვიძახა. წრიულზე ოდნავ მარჯვნივ მოვიციეთ, ისევ შუა ზოლი გვიკავია, შემდეგ ისევ ოდნავ მარცხნივ გვიძევს მოსვლა და შუა ზოლში ვაგრძელებთ მოძრაობას. ეხლა გვერდით გამოჩნდებოდა, რომ მარშრუტკამ შეანელა და მეც შენელება დავიწყე. გააგრძელა მოძრაობა და მეც აუში ტორმუზ ფეხი და გავაგრძელე, იმიტომ რომ შესაბამისად არავის არ უთმობს, უბრალოდ მოსახვევში, ასე ვთქვათ, შესვლა გაუჭირდა. ხედავ, რომ წითელი ანთია და მწვანე ინთება, მაგრამ ტორმუზს აუცილებლად შევაპარებ, ისევ განმეორდები, სანამ მივალ ბოლოში, შეიძლება მანქანის გაჩერებაც მომიწიოს. ეს უკვე იმაზეა დამოკიდებული, ჩვენს წინ შუქნიშანზე რამდენი მანქანა იქნება გაჩერებული, იმიტომ რომ პირველი როდესაც დაძრავს, მერე მეორე, მესამე და ცოტა, ასე ვთქვათ, პერიოდი კიდევ გადის. აი ისევ მარცხნივ მოხვევის მოფრუნების აქ მოხვევაც შეიძლება, ამიტომ ჩვენ ისევ და ისევ შუა ზოლი გვიკავია. მარჯვენა ზოლს არ ვიჭერთ, იმიტომ რომ მარჯვნივ ჩამხვევები, ასე ვთქვათ, ხშირად დაგვიტორმუზებენ და ასევე არის ტაქსები, მარშრუტკები, ავტობუსები, ვისთანაც ყურადღება უნდა გამოვიჩინოთ. ანუ შუა ზოლს დავიჭერ და თავისუფლად ვიმოძრავებ მარტივად შუა ზოლში, ხო? ჩემს წინ მყოფმა მანქანამ დავინახე, რომ დაძრა და გავაგრძელე მოძრაობა. შუქნიშანთან ოდნავ ყურადღებით ვიქნები, იმიტომ რომ მწვანე ახალი ანთებულია და შეიძლება მაინც ღილაკს მიაჩირონ და გაგვიციტდეს, ხო? რომ მან დროზე არ არის დამოკიდებული, თით საწვევიან ხოლმე და ისე ირთვება ხოლმე წითელი სიგნალი. 20 წამია დარჩენილი, მწვანე ისა წითელი ახლა აინთო, გავაჩერებ მანქანას და დაველოდები მწვანეს. აქედან ვხედავ ახლა ქვეითები მოძრაობენ.
სანამ მწვანე არ აინთება, ასე ვთქვათ, არ დავიწყებ მოძრაობას. ეხლა ისიც გავთვალეთ, რომ 5 წამია დარჩენილი, სავარაუდოდ ეს ქვეითები მწვანე რო ამენთება, ჩემს წინ უნდა იყვნენ, ხო? ამიტომ უნდა დაველოდო. ყვითელი სიგნალი და დატოვეს ჩვენი ზოლი. მარცხნივ მარჯვნივ არავინ არ არის და გავაგრძელებ მოძრაობას ისე. მაგასაც მიაქციეთ ყურადღება, სადაც წამზომიანი გვაქვს შუქნიშანი, რომ მაგალითად მე ხა ამ შემთხვევაში რაც ვილაპარაკე, რომ მარცხნიდან ქვეითები მოდიოდნენ და პირდაპირ მწვანე თუ აინთებოდა, მაგ შემთხვევაში ჩემს წინ იქნებოდნენ ეს ქვეითები. ხედავ, რომ ორმაგი შუქნიშანი მაქვს, წითელი ინთება, გაზ გავუშვფეხი, ტორმუზი შევაპარე და დავიწყე მანქანის შენელება. ისევ და ისევ, რა თქმა უნდა, დისტანცია არ დაგვავიწყდეს, დისტანციის დაცვით გავაჩერეთ ჩვენს წინ მყოფ ავტომობილთან მანქანას. ამ შემთხვევაში შუა ზოლი გვჭირდება, იმიტომ რომ მაგალითად ისევ და ისევ მარცხენა ზოლში რო დავრჩენილიყავით, შუქნიშანზე მარცხენა ისრით ჩაგვერთვებოდა მწვანე, სადაც გასვლის ვალდებულება გვექნებოდა და ჩავიჭრებოდით ისევ გამოსტაზე. ამიტომ სამზოლიანში დაიმახსოვრეთ, რომ ყოველთვის შუა ზოლი დაიკავეთ, ხო? ეს არ იქნება არანაირი შეცდომა. რამდენიმე წამია დარჩენილი, ჯერ არ დავძრავ, მწვანე სანამ არ აინთება, არ მივდივარ. ჩემს წინ მყოფმა მანქანამ, ასე ვთქვათ, წითელზე დაიწყო მოძრაობა, 3 წამი იყო დარჩენილი და წავიდა, იმიტომ რომ სანამ რეალურად ზებრასთან მოვიდოდა ის, ხო? უკვე მწვანე იქნებოდა, მაგრამ მე მაინც გამოსტაზე რადგან ვარ, არ დავიწყებ მოძრაობას, სანამ მწვანე არ აინთება. ცოტათი მეტი დრო რო ყოფილიყო, მაგალითად 15 წამი და ამ წინ მყოფმა მანქანამ გააგრძელა სვლა და წითელზე გაიარა, ჩემ წინ დარჩენილ მანძილს სტოპ ხაზამდე რაც იყო, იმ მანძილზე ვიტყოდი, რომ ეხა ამას შევავსებ და მივიწევი სტოპ ხაზთან ახლოს. შევანელე მარჯვნივ ხილვადობა მაქვს შეზღუდული, დავიხედე მარცხნივაც, მარჯვნივაც ქვეითები არიან და დავუთმობ. იმიტომ რომ თუ მე არ დავუთმე, მე ასე ვთქვათ, ყველა გაივლის. და ვერ გადავლენ გზაზე, ამიტომ უნდა ვიზრუნოთ მათზე. მარცხენა მხარის მანქანა ხილვადობას მიზღუდავს, სანამ არ დავინახე, რომ მოძრაობის გაგრძელების საშუალება მაქვს და ქვეითი არ მოძრაობს, იქამდე არ ვძრავ მანქანას. წრიული მოძრაობა, იმოძრავეთ პირდაპირ ავტობანზე უნდა გავიდეთ ეხლა ცოტა ხანში ჩვენ. ოდნავ შევანელებ, იმიტომ რომ გზა ისევ და ისევ დაზიანებულია, განმეორდები, რომ ამ ადგილას, როდესაც ზოლში შემოდიხართ, მარცხნივ წაშლილი არის და ძალიან ცუდად ჩანს, მარჯვენა სარკეში ჩავიხედე, მანქანა მისწრებს, ესეც შეცდომა არ იქნება არანაირი, იმიტომ რომ დათმობის ვალდებულება მე მიჩნდება, იმიტომ რომ მარჯვენა მხარეს მყავს ის. თავარია გაჩერება არ მომიწიოს მანდ მანქანის გაჩერება უკვე არ შეიძლება. აქ უკვე როგორც გითხარით, 60-ით გავაგრძელებ მოძრაობას, მაქსიმალური სიჩქარე, ასე ვთქვათ, იქნება 65 ჩემი, რასაც დავიკავებ, მაგრამ არ გადააჭარბოთ სიჩქარე, 70-მდე მიიყვან, 60-დან 65-მდე იმოძრავეთ, ხო? უпроსტად 55-დან 65-მდე. ეხა მე უკვე ჩავრთავ ისევ და ისევ მარცხენა სიმციმას და დავიკავებ მარცხენა ზოლს. ჩავრთე მარცხენა სიმციმა, ჩავიხედე მეორე სარკეში, პირველად ჩართვამდე ვიყურები, რომ ნახო, მოახერხებ თუ არა გატმოსვლას, რომ ტყუილა არ გამოვიყენო. ნახე, რომ გატმოსვლა მოახერხე, ჩავრთე სიმციმა და გავაგრძელე მოძრაობა, ხო? გადმოვედი მარცხენა ზოლში. გაზის აშვებით ოდნავ შევანელებ, იმიტომ რომ ამ მანქანამ თვითონაც არის ეხა რას აპირებს. გადმომიჭრა გზა, ფიზიკურად ვერ გავივლით, იმიტომ რომ მარცხნივ გადასვლის საშუალება არ მქონდა, ეხლა ჩავთავ მარცხენა სიმციმას და ნიშნულამდე დავიწყებ გადმოსვლას, იმიტომ რომ შემდეგ წვეტი იწყება, სადაც ასე ვთქვათ ვერ გადმოვალ. ავტობანია 80 კმ/სთ სიჩქარე დავიჭიროთ და გავაგრძელოთ ისე მოძრაობა, ან 90 გვაქვს მაქსიმალური, გადასწრებას არ დავიწყებ, თუ მაგალითად 70-ით არ მოძრაობს მანქანა, იმიტომ რომ მე ხო 90 მაქვს მაქსიმალური. 80-ით როდესაც მანქანა მოძრაობს, მინიმუმ 90-ზე მეტი მჭირდება, რომ მარტივად გადავასვრო, რომ მარცხენა სწრაფი ზოლი, ასე ვთქვათ, არ დავაბრკოლო. ამიტომ თუ 70-ით იმოძრავებს ავტომობილი ჩვენ წინ, ან უფრო ნაკლებით, და ხედავთ, რომ მაგათ წინ მანქანები არ იქნებიან, მაგ შემთხვევაში უკვე ჩავრთავ მარცხენა სიმციმას, სიჩქარეს მოუმატებ და გადავალ და გავაკეთებ გადასწრებას. 500 მეტრში მოუხვეთ, მარჯვნივ დაგვიძახებს. როდესაც მწვანე ნიშნებს გამოვცდებით, ხო, სადაც რუსთავი წერია. 300 მეტრში გვეტყვის,
ვაგრძელებთ მოძრაობას პირდაპირ, სადღაც აქედან ლურჯ-ნიშანს რო დავინახავ, გაზ გავუშვებ ბეღს, მარჯვენა მხარეს კარგად გავიხედები, ჩავთავ მარჯვენა ციმციმას, ხა უკვე სარკეს გავაკონტროლებ, არავინ არ მოძრაობს და გადმოვალ ზოლში, ხო? უკვე რო გავიდე, ასე ვთქვათ, ავტობლიდან შენელებას დავიწყებ, როგორც გითხარით, სიჩქარეს აქ არ დააგვირდეთ, უბრალოდ სადღაც აი ხა რო შევხედავ 35-ით შემოვედი, ანუ ეს სიჩქარე 30-დან 35-მდე არის ისეთი სიჩქარე, რომ მარტივად მოუხვევთ, ხო? იმიტომ რომ 50-ით რომ მან შემოხვიდე 50-ით განიშანი, ვერ მოახერხებთ ესე ვთქვათ მოხვევას. აქ ისევ ოდნავ შენელება მიწევს, შედარებით კიდევ უფრო დიდი მოსახვევი ხდება. აქედან უკვე მე ჩავთავ მარცხენა ციმციმას, შევანელებ მანქანას და სტოპ ხაზთან უნდა გავაჩერო, ხო? ანუ გზის გამყოფი ხაზი, რომელიც არის თეთრი. გავჩერდები და დავიხედები მხარზე კარგად. ხედავ რომ მანქანა არ მოდის, ორჯერ უკვე შევამოწმე, კიდე ერთხელ გადავხედავ და გავაგრძელებ მოძრაობას. ანუ სამჯერ შემოწმება გამომივიდა ამ შემთხვევაში. ეხა უკვე დავიწყე აჩქარება. გავთიშე ციმციმა 40 კმ/სთ სიჩქარემდე, როგორც კი ამოვედი, ხედავთ რომ ან პირველ ვიდეოშიც, რომელსაც ნახავთ პირველი მარშრუტის ვიდეოში, იქაც მსგავსი სიტუაცია მოხდა, მანქანები არ ჩანან და ესეთი რამ ხდება. შორიდან სწრაფად მოდიან, იქ 70-ია დაშვებული, მაგრამ 100-ით მოძრაობენ და 90-ით, ამიტომ უკვე ხილს გვიშლიან. აქ როდესაც ამოვდივართ, ხელისშემშლელი ფაქტორი ხდება ჩვენთვის ეს მანქანები. ეხა უკვე 60-ით მოვდიოდი, იმიტომ რომ 60-იანი იყო ზონა, ოდნავ შევანელებ მანქანას, რადგან აქ 50 მაქვს მაქსიმალური სიჩქარე, ერთი ზოლი მაქვს და 50, ამიტომ ხო, ორი რომ ყოფილიყო, ისევ 60 იქნებოდა, ან 70. გავაგრძელებ მოძრაობას. აქედან უკვე მე უნდა შევუერთდე ხელახლა ავტობანს, ჩავთავ მარცხენა ციმციმას, ჩავიხედები მარცხენა სარკეში, მოუმატებ სიჩქარეს, აჩქარებას დავიწყებ, 70-დან უკვე დავიწყებ გადმოსვლას, იმიტომ რომ როდესაც ავტობანზე უკვე შემოვუერთდი, გაზზე მიჭირავს ფეხი და 80 მაქვს უკვე, როდესაც ავტობანის მარჯვენა ზოლში აღმოჩნდი. აქედან ისევ და ისევ მეორე მარშრუტი დაგვაბრუნებს ქალაქში, ისევ მარცხნივ და მარცხნივ მოუხვეობა და შემდეგ ბრუნდებით სააგენტოში. პირდაპირ ჯერჯერობით ისევ და ისევ არ მოძრაობთ. მესამე მარშრუტია, სადაც პირდაპირ გავაგრძელებთ მოძრაობას და აქედან დამეძახებს რომ 500 მეტრში მარჯვნივ, ანუ ესტაკადაზე ადიო მეტყვის, ჩავიხედე მარჯვენა სარკეში, გადმოვინაცვლე ერთი ზოლით, ოდნავ შევანელე მანქანა სულ მცირედით, ისევ მარჯვენა სარკეში და ისევ ერთხელ გადმოვედი კიდევ. გავთიშე ციმციმა, რომ ვინმე არ იფიქროს, რომ მარჯვნივ მოსახვევში შევდივარ, შევანელებ მანქანა, ცოტა დაზიანებულია, გზა 50-ით გავიარე, აქ უკვე 70 მაქვს, ასე ვთქვათ, ისევ მაქსიმალური, მაგრამ 65-ს ვეცდები რომ არ გადავაჭარბო, იმიტომ რომ არ გვაწყობს მოსახვევში 60 არის, ასე ვთქვათ, ყველაზე სწრაფი, რითიც მოხვევას შევძლებთ. გაზს გავუშვი ფეხი, 59-ით მოვდივარ და ვუხვევ ნელ-ნელა მარცხნივ. ზოლს ვაქცევ ყურადღებას, რომ ზედმეტად მარცხნივ მოხვევა არ მომიწიოს და არ გადავიდე მარცხენა მხარეს, ჩვენივე მარცხენა ზოლში. ორი ზოლი გვაქვს, მარცხენა ზოლის საპირისპირო არის, ორი ჩვენ მივდივართ პირდაპირ და მარცხნიდან მოდიან საპირისპირო, სადაც ეხა ჩვენ ცოტა ხანში ამოვალთ უკან. შენელება მოვახდინე ოდნავ, ჩავრთე მარცხენა ციმციმა, ხედავ რომ მარშრუტკა ძალიან სწრაფად მოძრაობს, ჩავრთე მარცხენა ციმციმა და დავიწყებ მარცხენა ზოლში გადმოსვლას. გავთიშავ ციმციმას წრიულამდე მეტყვის რომ 500 მეტრში, შემდეგ 300 მეტრში და უკვე ბოლოს მეუბნება რომ მალე წრიულ მოძრაობაზე მოუხვიეთ, იმოძრავეთ მარცხნივ უკუ მიმართულებით. როგორც კი მეტყვის მალე, ჩავრთავ მარცხენა ციმციმას, ეხა ოდნავ შევანელებ, იმიტომ რომ მარჯვენა შუა ზოლიდან გადმომიჭრა, ისევ და ისევ წრიულის მარცხენა უკიდურეს ზოლს გამოვიყენებ, მოვედი, ოდნავ მოხოვს ტოვებს საჭეს, ვხედავ რომ მარჯვნიდან არავინ არ მოდის და გავაგრძელებ მარცხენა ზოლში მოძრაობას, ხო? ციმციმას გავთიშავ ხელით, რომ ვინმე არ იფიქროს, რომ ისევ მარცხნივ შევიდე, ჩავრთავ აქ ხელახლა, იმიტომ რომ დაგვიძახებს, რომ ესტაკადაზე იმოძრავეთ. ამოვედით ესტაკადაზე, გავთიშე ციმციმა, მოუმატე სიჩქარეს და გავაგრძელებ მოძრაობას, აქ უკვე მაქსიმალური სიჩქარე გვაქვს 50. ანუ ეცდები რომ 50-ს არ გადავაჭარბო.
თუ გადავაჭარბებთ, ესე ვთქვათ, რამდენიმე მეტრის მანძილზე შეცდომას არ მივიღებთ, მაგალითად 10 მეტრის მანძილზე რო გადავაჭარბოთ, შეიძლება შეცდომა არ დაგვიწეროს, ეს უკვე გამომცდელზეა დამოკიდებული, იქ სენსორს ოდესაც ეხება, ეს არ ნიშნავს ყოველთვის შეცდომას და ამაზე არ ინერვიულობთ, ხო? შეიძლება რაღაცა დააჭიროს, იმიტომ რომ სწორად შეასრულეთ მაგალითად მოქმედება. ჩავთავ მარჯვენა ციმციმას ოდნავ შევანელებ, იგივე მსგავსი მოსახვევია, 30-35-ით მინდა რომ შემოვიდე, ხო? მაქსიმუმ 40-ით, იმიტომ რომ 50-ით ფიზიკურად ვერ გავაგრძელებ აქ შემოსვლას. როდესაც შემოვალ ოდნავ ისევ გას მოვუმატებ, სიჩქარის 45-მდე ავიყვან მაქსიმუმ, ხა ოდნავ შევანელებ, გავთიშავ ციმციმას, უკვე აქედან მე დავიწყებ ავტობნის გაკონტროლებას. ჩავიხედე მარცხენა სარკეში არავინ არ მოდის, ჩავხდი მარცხენა ციმციმა, ავჩქარდი სადღაც 60-მდე და გადმოდივარ ნელ-ნელა ავტობანს უერთდები. აქედან მერე გვეტყვის რომ მარჯვნივ მოუხვიეთო და ჩვენ როგორც კი მარჯვენა ზოლი გაგვითავისუფლდება და გვექნება საშუალება რომ დავიკავოთ მარჯვენა ზოლი, ჩავხტავთ მარჯვენა ციმციმას და სამარჯვენა სარკის გაკონტროლებით გადმოვალთ მარჯვენა ზოლში. შემდეგ გავდიშავ, მითხრა 300 მეტრი, მითხრა მალე მოუხვიე და მალე მოუხვეზე ჩავთავ ეგრევე ციმციმას, ხო? მარჯვენა ზოლს ამოვუყვები. აქედანვე ხა დავინახე რომ ქვეითები არიან, გზა დაბრკოლებული არის, ჩავთავ ეგრევე მარცხენა ციმციმას, მარცხენა სარკის შემოწმებით, ოდნავ სიჩქარეს მოვუმატებ, რომ ზოლი შევიცვალო და გადმოვალ მარცხენა ზოლში. აქ 50 გვაქვს ისევ და ისევ, 40-45 კმ/სთ სიჩქარით გავაგრძელებთ მოძრაობას. თითქმის უკვე ბოლოში ვართ მისულები, პირველი მარშრუტის ვიდეოში, ასე ვთქვათ, კვირადღე იყო და ზუსტად ავხსენი, როგორ უნდა დაგვესრულებინა მოქმედება. ამ შემთხვევაში, რადგან საგამოცდო პროცესი მიმდინარეობს და იმ ადგილზე ვეღარ გავაჩერებ მანქანას, უბრალოდ ისევ და ისევ სიტყვიერად ვიტყვი რა უნდა გავაკეთოთ, ხო? თუ გაინტერესებთ, უყურეთ პირველი მარშრუტის ვიდეოს, დაწყებაც კარგად ჩანს და დასრულებას ბოლოს სად უნდა შევიდეთ მანქანით. 300 მეტრში წრიულ მოძრაობაზე მარცხნივ დამიძახა, მერე მეტროს მალე განმეორდები, რომ დათმობის ნიშანი მხოლოდ წრიულზე ვრცელდება, მანამდე გამოსასვლელია, სადაც არავის არ ვუთმობ, პირიქით თვითონ ვითმობენ, ჩავხდი მარცხენა ციმციმა, ოდნავ მარცხნივ მოვიწიე, მერე აქედან გამოსვლაზე უკვე ჩართავთ მარჯვენა ციმციმას და მიაყენებთ მარჯვნივ პირდაპირ, სადაც პარკინგის მგზალავი ნიშნები დგას.